საარჩევნო სუბიექტები საფუძვლად მინდა განვაცხადო, რომ ზოგიერთ კანონის მიხედვით ზოგიერთ თანამდებობის პირის სტატუსი შეუთავსებელია საარჩევნო სუბიექტის კანდიდატის სტატუსთან. შესაბამისად ის პირები, რომლებიც ირიცხებიან წარმოდგენილ პარტიულ სიებში და წარმოადგენენ თანამდებობის პირებს, პარტიული სიის წარმოდგენილად არაუგვენეს ორი დღის უმაღლეს საარჩევნო კომისიას უნდა წარმოუდგინონ თანამდებობიდან განთავისუფლების ან უფლებამოსილების შეწყვეტის შესახებ შესაბამისი სამართლებრივი აქტი. აღნიშნული მოთხოვნა აჭარის უმაღლეს საბჭოს არჩევნებისათვის, აგრეთვე ვრცელდება საკრებულოს წევრებისადმი. წარმოდგენილ პარტიულ სიებში რიცხული ის პირები, რომლებიც ამავდროულად წარმოადგენენ საკრებულოს წევრებს, ვალდებული არიან პარტიული სიის წარმოდგენიდან უმაღლეს საარჩევნო კომისიაში არაუგვენეს ორი დღისა უმაღლეს საარჩევნო კომისიაში წარმოადგინონ უფლებამოსილების შეწყვეტის შესახებ შესაბამისი სამართლებრივი აქტი. კანონით არის განსაზღვრული თანამდებობის პირები, რომელთაც ევალებათ თანამდებობიდან გადადგომა ან უფლებამოსილების შეწყვეტა. ამ შემთხვევაში ჩვენ ყურადღებას ვამახვილებთ საკრებულოს წევრებზე, რომლებიც ირიცხებიან წარმოდგენილ პარტიულ სიებში. ისინი ვალდებული არიან პარტიული სიის წარმოდგენიდან არაორგანიზებს ორი დღისა უმაღლეს საარჩევნო კომისიას წარმოუდგინონ უფლებამოსილების შეწყვეტის შესახებ შესაბამისი სამართლებრივი აქტი. განცხადება, რომელიც დღეს ჩვენ გავაკეთეთ, ეხება როგორც საარჩევნო სუბიექტებს.